საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით ტრადიციულად და დღეს ერთად გავუძღვებით 2293 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა შეადგენს 90,000 ლარზე მეტს და გარდა ამისა, ასევე მოტოლობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 28,000 ლარს გადააჭარბა და ეს ულიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავმუშაო ჩვენი ლოტოტრონი 2293. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ვნახოთ, რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2293, ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი გათამაშება ყველაზე იღბლიანი, გვეცოდინება რამდენიმე წამში, კი არა და წუთში. გამოჩნდა პირველი ბურთი, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 2. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს ციფრი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. დაველოდოთ მეორე ბურთსაც. მეორე ბურთიც გზაშია და ეს არის 33. 2 და 33, ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა. მესამე ბურთიც გზაშია. და ეს არის 34. 2, 33 და 34. საინტერესო კომბინაცია გვაქვს. ნახოთ როგორ გავაგრძელებთ. მაშ ასე დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 14. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ: 2, 33, 34 და 14. მეხუთე ბურთის ჯერია და ვნახოთ როგორ დავასრულებთ დღევანდელ კომბინაციას. მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 16. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი კი არა და ციფრი არის 2, შემდეგ 33, 34, 14 და 16. ესე გამოიყურება დღევანდელი 2293 გათამაშების კომბინაცია და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი ბილეთების შეძენა შესაძლებელია სახლიდან გაუსვლელად. ამისათვის უნდა იწვიოთ ჩვენ საიტს loto.g ამ მთელი საქართველოს მასშტაბით. შეიძინოთ ჩვენი ბილეთები ლოტოს დამბრედილ ჯიხურებში ან საქართველოს ეროვნული ლოტერეის სერვის ცენტრებში. ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს და ვნახოთ, ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი 2293 ტირაჟი ყველაზე იღბლიანი. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 658-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში ოთხმა ბილეთმა გაიყო 840 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.